გოგოლა ყოფილ ხარაბანოებში? კვირაში ერთხელ მოვიდიოდი ხოლმე და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ. ფანტასტიკური პროცედურაა და ზოგადად მეც ვისურვებდი რომ უფრო ხშირად მევლო. გრძნობ როგორი გოგირდის არომატია. როგორ მყავს? ცი რას ამბობა? ვინცო გოგირდის აბანოებში არ არიან არ ყოფილიო, ფაქტობრივად იმას თბილისი არც უნახავს. ულამაზესი ადგილია მართლა. მიყვარს ეს ძველი თბილისის ტერიტორია. სანამ აბანოებთან მივალთ, ეს ცისარტყელას ხიდი უნდა გავიარეთ. ნახე რამდენი გული და სიყვარული აქვს დამაგრებული და ჩვენი გულით სადმე დავამაგროთ? სამახსოვროთ. მოდი აი აქ. მოდი. აქ. ხო. გოგოლა ირინა. გამარჯობა. გამარჯობა. კარგად. მე დაგათვალიერებინებ. ესტრავანოს ამოგზანდით გოგოებო, ჩავიდეთ ქვევით. ქვევით რა ხდება? ქვევით არის გამოჩენილი ადამიანის ნომერი გვაქვს, ჩვენ სპეციალურად შემონახული ისტორიული ალექსანდრე დიუმასი და ალექსანდრე პუშკინის, რომლებიც სტუმრობდა ჭრელაბანოს. რამდენი ჩენერჩუნებულია ის ძველი თვითონ აი ფილები, კედლები რა არის? ჩვენ მაქსიმალურად შევინახეთ მთელი ისტორია. ეს ხომ ისტორიაა ჩვენი თბილისის, ჩვენი ქვეყნის. ჩვენ ვიმყოფებით სამეფო აპარტამენტში. ეს არის ისტორიული სივრცე, შენობა აშენებულია მე-17 საუკუნის მიწურულს. სახის კანისთვის, მისთვის, ადამიანის ფსიქიკისთვის სტრესისთვის გოგირდის წალი არის უნიკალური. კილომეტრ და 800 მეტრზე არის ჩასული ჩვენი ჭაბურღილი, რომელთანაც გეიზერული პრინციპით ამოდის წყალი, რომელიც დაახლოებით 70 გრადუსამდე აღწევს და თვითდინებით მოედინება და კარგავს გარკვეულ ტემპერატურას და ბუნებრივად თავისი გოგირდოვანი ნალექთან ერთად ჩაედინება ბასეინებში და მერე ჩვენ ვიღებთ გოგირდის აბაზანებს. ზევით რა ხდება? ზევით არის თოვლის ოთახი. რა? კარგი რა. წარმოიდგინეთ. ვიღოთ თოვს. მისი დატვირთვა რაც თავარი არის ჯანმრთელობის მხრივ, კრიოთერაპია ქვია, არის -25 გრადუსი და მინდა გითხრათ, რომ ანტიეიჯი მოქმედება ადამიანის ორგანიზმზე, სისხლძარღვებზე, გულსა სისტემაზე. ეს არის აი უნიკალური. ჭრელი აბანო ყოფილა ის ფანტასტიკური სასწაული, მაგრამ ერთი სული გვაქვს მე და ირინას, როდის დავიწყებთ ამ პროცედურებს? დაწყებული ტრადიციული ქისა მასაჟისგან, რომელიც კეთდება ტრადიციული ქართული ხალიჩისგან მოქსოვილი ქისით, შემოგთავაზებთ და ჩაგიტარებთ ყველა პროცედურას. გოგირდის ჭრელაბანოში ასევე ჩვენ გვაქვს სპა საპროცედურო გაყოფილება, სადაც ჩვენ ვატარებთ სპა პროცედურებს. დაწყებული ღვინის გადახვევა, ყურძნის თერაპიები, ცხენის სანთლის მასაჟი, თაფლის მასაჟი, რომელი სახის გამაჯანსაღებელი, შოკოლადის თუ შოკოლადის სკრაბები გვაქვს, სპორტული ფიტნეს მასაჟი და ასე შემდეგ. ანუ სრულყოფილი სპა მომსახურება გვაქვს. და გადმოვიდე საცხოვრებლად. თქვენ რომელსაც აირჩევთ, იმას შემოგთავაზებთ და ასევე ამასთან ერთად ტრადიციულ ქისა მასაჟს გებათ. რა მაგარი როგორ მიხარია. მასაჟი თუნდა დავიწყე. რა თქმა უნდა. ასე ორი ნახევარი დღე გავეტარეთ
ჭრელაბანში და ეხლა მივირთვეთ აღმოსავლური საპარი, რომელიც ქვია ჩაის. დავიდეთ გარეთ და სუფთა ჰაერით და ფანტასტიკური ხედით დავტკვეთ. ამბო, წავედით. იდეა მაქვს, აბა. ყოველ კვირა ვიაროთ აქ. ჩელაბანში. დაიტყვეთო ტრადიციად ვაქციოთ. კი ბატონო, აი იყო საახალწლო.